მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელ დროში ნორმად ითვლება ქალის სიმაღლე 1.70 ფარგლებში, მაგრამ არსებობენ ქალი გიგანტები, რომლებზეც დღეს ვისაუბრებთ. განსაკუთრებული სიმაღლის გამო ბევრი ქალი ხშირად განიცდის დისკომფორტს, ბევრიც დაცემის საგანი ხდება. თუმცა არიან ისეთი მამაკაცებიც, რომლებსაც იზიდავთ მაღალი ტანის ქალები. 2 მეტრო და 33 სანტიმეტრიან იაო დეფანი ამტკიცებს, რომ ის არის მსოფლიოში ყველაზე მაღალი ქალი. 200 კილოგრამის სიმძიმის ქალს ფეხის ზომა 48 აქვს. მისი გიგანტური ზომები ჰიპოფიზის სიმსივნემ გამოიწვია. სიმაღლის გამო მას ეძინა ხოლმე ბოსელში, რადგანაც მისი ზომის საწოლის ოჯახში არ მოიძებნებოდა და ის განდეგილად ითვლებოდა. სენდი ალენი დაიბადა 1966 წელს, ხოლო გარდაიცვალა 2008 წელს. ალენი სიმაღლეში 2 მეტრო და 32 სანტიმეტრი იყო. მასვე ეკუთვნის მსოფლიოს ყველაზე მაღალი ქალის ტიტული. სენდი ალენი რეკორდსმენია. მან ტიტული მიიღო მაშინ, როდესაც მისწერა წერილი გინესის რეკორდების რედაქციას, იმედით, რომ მისი ცხოვრება შეიცვლებოდა. მას მოუწყვეს პაემანი, მასალით გიგანტ მამაკაცთან, მაგრამ მისი ავადმყოფობის გამო არაფერი გამოუვიდა და ის მალევე გარდაიცვალა. მერვე ჩვენ სათეულში კი ამერიკელი მალგორტაზა დიდიკეა, რომელიც 2 მეტრო და 18 სანტიმეტრი სიმაღლისაა. მას ზედმეტ სახელად ეძახიან მარგოს. ამერიკის შეერთებული შტატების პროფესიონალური ქალთა კალათბურთის წარმატებული კალათბურთელია. ხოლო მე-7 ადგილს იკავებს ზეინებ ბიბი, ყველაზე მაღალი ქალბატონი პაკისტანსა და დიდ ბრიტანეთში. ის დაიბადა 1964 წელს პაკისტანში. ის იყო 5 ქალიშვილიდან ყველაზე პატარა. 15 წლის ასაკიდან მან უეცრად დაიწყო სიმაღლეში ზრდა და მიაღწია 2 მეტრ და 17 სანტიმეტრს. მან მიმართა ტოლბილად აიყვანა დიდ ბრიტანეთს, რადგან მისი ცოცხლე საფრთხე ემუქრებოდა. მას მუდამ დასცინობდნენ და სცემდნენ კიდეც. უწოდებდნენ ღმერთის შეცდომას, ესროდნენ ქვებს და ახებდნენ ტანსაცმელს. ბოლოს მას ფეხიც კი მოსდეხეს. ეხლა ის ბედნიერად ცხოვრობს მანჩესტერში. ულიანა სემიონოვა წარმატებული კალათბურთელი იყო. დაიბადა 1952 წელს ლიტვაში. მერვე კლასამდე ის იყო მხოლოდ და მხოლოდ 1.56 მ, ხოლო უეცრად დაიწყო ზრდა. 10 კლასში ის უკვე 1.88 მ იყო. საბოლოოდ მან მიაღწია 2 მ და 16 სმ. ულიანესთვის უკვე ფაქტიურად დასრულებული იყო სიცოცხლე, როდესაც მიიწვიეს რიგაში და სთხოვეს გამხდარიყო მათი მოთამაშე. საბოლოოდ ულიანა ათჯერ გახდა ქალთა ევროპის ჩემპიონი კალათბურთში. 2 მეტრო და 11 სანტიმეტრით გიტიკა სრივას ტავა ცხოვრობს ინდოეთში. ის იყო ერთ-ერთი წარმატებული კალათბურთელი ამერიკის შეერთებული შტატების პროფესიონალურ ქალთა კალათბურთში. ცხოვრობს ინდოეთში. მეილი დუანგილია, ტაილანდიდან, არის ასევე გინესის რეკორდსმენი, როგორც ყველაზე ახალგაზრდა გიგანტი გოგონა. მას ჰქონდა თავის სიმსივნე, რამაც გამოიწვია ჰორმონალური დისბალანსი და მიაღწია 15 წლის ასაკში 2 მეტრო და 8 სანტიმეტრს. მისი სიმაღლეში ზრდა შეაჩერეს ძვირიანი მედიკამენტებით, რომლის ფასიც ერთი ცალის იყო დაახლოებით $178. ეხლა ის 24 წლისაა და თვეში ერთხელ დღემდე უწევს ხოლმე ამ მეცის კეთება, რადგანაც მან არ გააგრძელა სიმაღლეში ზრდა. კეროლაინ ველცი, იგი გერმანელია. მისი სიმაღლეა 2 მეტრო და 5 სანტიმეტრი. ის მსოფლიოში ყველაზე მაღალი მოდელია. დაიბადა 1996 წლის 6 ივლისს. მისი ფეხის სიგრძე არის 1.30 სანტიმეტრი. იწონის 17 კილოგრამს და ის ერთადერთი მოდელია, რომელსაც ესტონა არ უსწრებს კარიერულ წინსვლას. ამერიკელი ჰეიტერ გრინი მხოლოდ და მხოლოდ 1.95 სანტიმეტრი სიმაღლისაა. მას ასევე ყველაზე მაღალ და სექსუალურ ქალებს შორისაც მოიხსენიებენ. ის დაიბადა ლას-ვეგასში. მისი სიმაღლე მის პროფესიადაც იქცა, რადგანაც მამაკაცები იხდიან $1000 მასთან მხოლოდ და მხოლოდ 2 სურათის გადაღების სურვილით. ტრიგია კევერი. ეს ქალბატონი დაიბადა 1616 წელს ჰოლანდიაში და იცოცხლა მხოლოდ 17 წელი, მაგრამ სამუდამოდ შევიდა ისტორიაში როგორც ყველაზე მაღალი ქალი. მისი სიმაღლე იყო 2 მეტრი და 54 სანტიმეტრი. მისი მშობლები მას ატარებდნენ ქუჩებში და მისი ჩვენები ჩოულებდნენ უზარმაზარ ფულს.